გამარჯობათ მეგობრებო. ყველას კარგი განწყობა, ბედნიერება და არ ხასიათზე ყოფნა. გადავიღოთ ჩვეულებრივი დღე. უბრალოდ აი სულ ვიძახი ხოლმე, რომ ამხელა მნიშვნელობა აქვს ამიც რა. ეხლა ხო დაბალი ფასები იყო. და უცბად ეხლა თოვლია გამოცხადებული. და ისეთ კაი ფასზე მოდივარ. მაგი მერე ვილაპარაკოთ ფასი როგორ არის, მაგრამ თოვლს აპირებს 2-3 დღეა სინოპტიკოსებმა დღეს და მე რომ ვამბობ ხოლმე ზამთარში რატო წამოვედი, აი ეგ მომენტია რა. ეხლა ვიმყოფები ასეთი სიტია, აიოვის ჩრდილოეთ ნაწილშია, ნახე როგორ დასახლება. სულ გიქრის ხოლმე როგორი დასახლება, სად მუშაობს ეს ხალხი, როგორ პოლიცია ყოფილა, მაგრამ კაციშვილი ვარ დადის. ეს ჩვენ რა როგორც ყოველთვის ჩვეულებრივად ვაკეთებთ, ხო, ვათვალიერებთ რა როგორ და თავარი ბიზნესი რა უნდა ავიღოთ. რაღაცა სოფლის მეურნეობის რაღაც საქონელი არ ვიცი, მაგრამ ნუ ერთ სიტყვით ეს პროცესი გადავიღოთ ტვირთის აღება. მე ხშირად ამაკ ეს გადაღებული, უბრალოდ ზოგჯერ ვფიქრობ, რამდენჯერ უნდა გადაიღო ეს ერთი და იგივე, მაგრამ რა ვქნათ ახლა თემა რო არა გვაქვს სამწუხაროდ, ეგ არის. In 600 feet, turn right. სადღაც აქ არის, დაიწერე რო არ შემეშალოს. Shipping and Receiving American Corporation პარკნა აგერ ყოფილა. ეგ თოვლის მანქანები მოდიან უკვე ეთყობა თოვს ელოდებიან. ჩვენ თავარია ეხლა როგორ არის -3 გრადი. Turn right, then turn left. აუ დავიტვირთებით უკვე ადვილი იქნება. მე როგორ დამძიმდება. მე როგორ ესეთი სადარდებელი არ გვექნება. ისე და ორგანიზაცია მოვედით ეხლა აქ. ჩავიხედე ზუსტად ხოლმე. აი ასეთ თქვა სოფლური სტილის დასახლება, მაგრამ რამდენი ადამიანი მუშაობს, ხო? მანქანებით განა. აი იქნება საინტერესო ჩვენს იმერე იქნება რაღაცა საინტერესო ვნახოთ, რომ ჩვენ ბიზნესურ ამბებში გამოგვადგეს ეს საშრობია, ალბათ რაღაცა არ ვიცი, ნუ ბევრი ვარაუდები მაქვს, მაგრამ ჩვენ zone is a Asamo block unload line comes all drivers included yet must check in a shipping door located between docks and hall. Okay. მეორესა და მესამე შორის არის ოფისიო დოკ შორის და ახლა მე მივარ. ჩვეულებრივი ამერიკული სტანდარტული ჩამოვიდეთ ახლა ჩავიცვათ. ეს თქო -3-ია, თქო ეს სიცივი არ არის, მაგრამ თქო ტენიანობაა და იმაში გატანს რა. აქია. ზღვარში გატანს და ჯობია თბილა ჩავიცვა. აი მომენტში ფიქრობ ხოლმე, კაცო. -15-20 სიცივე, მაგრამ აი ეს თქო ის რომ მოდის, სინესტე რო არის, ეს ზღვარში გატანს. ეს არის ყველასი საშიში, აი ეს. აი ხა რომ მოდის. აბა ჯორჯ, დამელოდე. მეორესა და მესამე შორის არის ოფისი. სამუშაო პროცესი არა მეგობრო. წვიმანები. ოკეი. აბა შევიდეთ, აბა ნახოთ ვენახი. ой. Zari. Iara. Ხორესი და ხო, უნდა დაავრეკო. დაავრეკე და pick-up number მითხარიო და pick-up number არა მაქვს დისპეჩერს დავავიწყე და ხა გადავრეკა pick-up number რომ მითხრა. რამდენჯერ არის ყოველს ასე მოდიხარ ხოლმე და მეუბნები და არა pick-up number ყოველთვის უნდა გქონდეს და რატო დავავიწყე ჩემ დისპეჩერს? ხდება სამუშაო არ ასე. დავრეკოთ დისპეჩერს. დავრეკე. ნახოთ რომ გამოვაგზავნია. ხშირად არის ხოლმე, რატო ავიწყდებათ ხოლმე? ხდება, მაგრამ რა ვქნა, ნერვებს ხო არ ავყვებთ.
აქედან რაღაც საწყობია. იარაღით არ დაგინახოთ აქაო. ველოდით აქამდე წამოვა თოვლით ვარა მეგობრებო მოდი ვიქტორინა გავათამაშოთ აქედან მიმაქ ვისკონსინში დიდი თოვლი იქნება თუ არ იქნება თოვლი ვინც სწორ პასუხს გასცემს პირველი იმას ჩვენი წიგნი ორეული ესე იგი კითხვა ეხლა რო წავალ ვისკონსინში დიდი თოვლი მოვა თუ არ მოვა ეხლა ზოგი მეტყვის გრუპში ჩაიხედეო, მაგრამ მე ხوار ჩავიღე, მე თქვენ ვიქტორინის ამბავს გეუბნებით, რომ ცოტა აზარტული იყოს ეს ჩვენი სამუშაო პროცესი. ჩვეულებრივი ამერიკული სტილის ცხოვრების სტილის დასახლება, ზოგადად როგორ არის, სადმე რაღაცა წარმოება და იმ წარმოების გარშემო არის სახლები განფენილი. მუშაობა, სახლი და მე შაბათ-კვირას ალბათ სადმე დასასვენებლად მიდიან ადამიანები, ცხოვრების სტილია. ბევრს ეს მოსწონს, ბევრს ეს არ მოსწონს. ეხლა მაგალითად ქალაქში ვინც გაიზარდა და დაიბადა და გაიზარდა, მაგათთვის ასეთი ცხოვრების სტილი მიუღებელია. თუმცა ეხლა ესეთი დრო მოდის, რომ ყველას ესეთი სიწყნარე ურჩევნია. საწავიდე იქით საინტერესო რაღაცა რომ ნახო, მაგრამ ამასობაში იმედია pick-up numbers გამოაგზავნიან და თან ისეთი საინტერესოც არაფერი არ არის. ესე ტყვა ძველი თოვლია დარჩენილი და ალბათ დაემატება, არ დაემატება. სუთა ჰაერი კარგია. ამერიკულ ჰაერს ვთქვათ ამერიკულს. კერძოდ აიოვას მიდამოებში. ეს როგორი თოვლი მოდის, ნახეთ მეგობრებო, შეხედეთ. მედება და ასე ფიფკი კი არ მოდის, არამედ აი გძელი არის ესა თითქოს წვეთი გძელდებოდა ასეთი ეს არის ვა ეს საინტერესო ფიფკია ფიფკი ვიცი მე ლამაზი კოხტა და ეს ჯოხებივით რაღაცაა ჭირებივით რა როგორი თოვლი მოდის ჭირია რა რაღაც ასეთი ფიფკი მე არ შემხედრია. ნახეთ როგორი ის არის ჭირივით ის მოდის რა რაღაც საინტერესოა რა. სულ რო ვეძებ რაღაც საინტერესოს და ფიფკი ჭირის ფორმაში. პიკაპი ჯერ არ მოსულა და დავილოთ ცივა. მოდი ისე ჯორჯისთან დავждეთ. ჩემო მეგობარო, შენ რო არ მყავდე ხო გავიყინებოდი ახ. ძალიან კაი ფასი იხდიან და რა მანძილია გასავლელი როგორ მაინტერესებს. $1300 იხდიან, აბა რამდენში მას გავიაროთ, აბა Lane Bay Base. ესე იგი Green Bay. 402 მილი. 402 მილში იხდიან $1300. ესე იგი $3 მეტია რა. აი ძალიან მაგარი სასაულია, ესე იგი
როგორც კი ამინდით სუდი გახდება უსვათ ფასები იწეს. როგორც ისა ეხა ეს დღეები დავდიოდი სულ დაბალ ფასებზე, იმიტომ რომ არ იყო ის შედარება ხა ხო საუკანონაში ნემებში რომ დავდიოდი იქ არ იყო და აი როგორც კი ჩილოეთში ამოდიხარ და ფასი ამინდი იცვლება ფასი იმატებს რა. არ ვიცი. ჩვენ ამაზე ბევრჯერ გვილაპარაკია, ბევრჯერ გაგვირჩევია ეს თემა. ზამთარში ღის წამოსვლა, არ ღის წამოსვლა, ну ყოველ შემთხვევაში მე ამ წამოსვლაზე ზამთარი ვარჩიე. თუმცა ისეთი ძიმე ზამთარიც არ არის, ეხლა რო თქვა რომ დიდი თოვლები და დიდი ისა ჩვენ ჯერ არ მოხვედრილ ვართ. მაგრამ გვინდა რომ მაღალი ფასი იყოს, ეს ხო გვინდა, ეს ხო ფაქტია. აი, რაც არის, ეს არის. ეს არის სამუშაო წვრიმანები, მეგობრებო, რასაც ახლა მე თქვენ გიზი არებთ. არჩე, რატო არ მოდის ეს პიონამბა ალბათ მოვა ცოტა ხანში. ჩვენი ამოცანა ახლა გავიგოთ რა უნდა წავიღოთ, მაგრამ შიგნით არ გვიშვებდა როგორ გავიგებთ. ახლა გადავხედე როგორი გზით უნდა წავიდე, წინასწარ ხო გეგმავთ ხოლმე და ეთყობა იმიტომ აფხელა დიდი ფასი რომ იმენ პროვინციულ ადგილებზე გავდივარ, ცენტრალურ გზებით კი უნდა გავიარო, თქვა 80, 90, 94 ხო არის ცენტრალურ გზები, სადაც ტრაილერები და იმენა პატარა მანძილია და სხვანაირად ვერ წახო, მაგრამ ცენტრალურ გზით რო წახვიდე, დიდი წრე უნდა დაარტყა და ამიტომ სოფლებში მოგვიწევს გასვლა. დისპეჩერმა პიონამბა არ გამომიგზავნა და თვითონ ამათმა მითხრა სად მიდიხარ და მეთქი კალაკი მაქმე ხო კაი მოდიო და აყენე პიონამბას გარეშე დაგტვირთავდო და ახლა დავაყენებ რა. ისევ ამათ შევეცოდე თორე. ესე იგი კარები გავაღე ახლა. ეს კარები გავაღე, კარები და დავაყენოთ ახლა ნომერ 4-დან დააყენეო. ოკეი. ეს პიონამბა რა არის, იცით, ყველა სამსახურს აქვს თავისი ნომერი რა. პიონამბა, ჯობ ნამბა და ახლა ვაიტყობა ნახეს ახლა რა დიდი რაღაცა დიდი ბევრი საწარმო არ არის და შევეცოდე და აგე მე-4-ზე დააყენეო, მაგრამ რა უნდა წავიღოთ, არ ვიცით. ახლა როგორ დასაყენებელია. აი დავაყენოთ ხა ჩვენს ასე მე-4-ზე მივაყენოთ. ასე მივიდეთ. აი მეგობრებო, დამწყებო მძღოლებო რო იცოდეთ რა. აი ესეთი რაღაცა რო ხდებათ, აქ ნებისმიერ ვარიანტში ყურადღებით უნდა იყოს. და რა თავარია, ეს უნდა გაწერე, ხა მე არ მინდოდა გაწერა, მაგრამ ეს რო დავინახე უკვე ამათ შორის უნდა მოახვედრო. ამას პაკეშკა რო არ მიედოს, ახლა კი გასწორდება, მაინც სასურველია რომ არ გახიოს. მაგრამ ნებისმიერ ვარიანტში ეს უნდა გამოწვია, მაინც ახლა მეზარებოდა, მაგრამ ის რო დავინახე, იძულებული ვარ ზუსტად დავაყენო რა. ეს წესი ასეთი საერთოდ ყოველთვის არ დაგტვირთავენ რა, მასე რო არ გააკეთო. ამ ბოლოს და ბოლოს იქ ბოლოში რო შეხვა, შეიძლება ვერ ჩაჯდეს იმაში თავის ხარში ასე. ადვილი კი არის, მაგრამ მაინც რო ბორბალი ესა საბურავი არ გასკდეს, უნდა დააკვირდე ყოველთვის რა. აი დავაყენე და აგიხსნით ახლა რისი ახსნა მინდა. ახლა ძველი მძღოლები ვინც არიან შეიძლება ეცილებათ ეს ჩემი ის, მაგრამ მაინც ახლა წვიმანებზე ვლაპარაკობთ. უყურეთ ეხლა ძალიან დიდი ყურადღებით მოვაყენე. არის ხოლმე ასე რომ უყურეთ ეხლა კი არის ეს მომგვალებული ეს თქვათ ეხლა ბორბალი თუ მოვა შეიძლება დაიჯახოს და იფიქრო რომ არაფერი არ მოუვა, გაასწორეს, მაგრამ სასრული არ არის და სასურველია რომ ყოველთვის აი მილიმეტრებში და სანტიმეტრებში გააყვანო, რომ ამას არ ესა გაატარო, რომ ამას არ შეეხო და ბორბალი არ გააფუჭოს. მე აქ მოდის ასე ტექნოლოგია. ეს უნდა ჩაჯდეს ამაში, ამის საშუალებას დატვირთვას რო დაიწყებენ. ეს უკვე აღარ იმოძრაებს რა, ასეთ ტექნიკური საშუალება ჩვენ ხო გახსოვთ, ამას ვუდებთ ხოლმე ემეებს და აქ უკვე ყველაფერი გაკეთებულია და ეს თუ უკან არ გაწია, თქვათ ახლა ეს ბორბლები თუ წინ აკა, ხო? კი, შეიძლება აქ მოიტანოს, მაგრამ მაინც სასურველია რომ აქ დააყენო რა. ესეთი ტექნოლოგიაა. წეგანას გვითომ დამეზარა გადმოწევა, მაგრამ არ უნდა დაიზაროთ ეს
და რაც თავარია, აი მას არ დაარტყას რა, ზოგი გაუთამამდება და გონია რომ ეს გაასწორდეს, მაგრამ მაინც საბურავები რო არ გააფუჭო. ძვირია ეს ხარი $400-500 ერთი საბურავი და მით უმეტეს ქირიანობით რო გახო თავის თავა და კომპანიაშიც რომ მუშაობ, გამორიცხულია პატრონი არ გაპატიებს, გეტყვის რომ შენ გადაგახტევინებს იმ თანხას. საბურავის თანხა შენ გადაგახტევინებს. ამიტომ არა, ისედაც ტექნიკურად რატო უნდა გააფუჭო, მაგრამ აი ნახეთ უკვე ეს აქ ძალიან კაცრად არის. ადრე ჩვენ ხო ვაკეთებთ ხოლმე, რომ ამას ვაყენებთ ხოლმე, ხო? და აქ ახლა აღარც დასჭირდა. ხილა მანძილია და შეო. ესეც საიცუდი, ეს კარგი ერთი მხრივ ამას არ გაარტყავ რა, იმაში თუ ჩასვა. ამას არ გაარტყავ, მაგრამ ნუ ნებისმიერ ვარიანტში მე ყოველთვის აი როგორაც მეგობრებო მე ახალი დამწყები ბიჭები რომ მირეკავენ ხოლმე, ერთმა ბიჭმა დამირეკა უკან დაყენება მიჭისო და რა გავაკეთო და არაფერი ფერჯერ უნდა გააკეთო და რაც თავი არ იჩქარო ამ საქმეს სიჩქარე არ უყვარს. ჯობია ზოგჯერ არის ხოლმე რომ ბიჭები მოვლენ და ასე აყენებენ უცბად და იქ ვიღაცა დგას და გიყურებ და რაღაცნაირად იძაბები რა. დაიკიდე კაცო. ნელა წყნარად სანამ შენ თვითონ შენი საქმეა. შენი საქმე უნდა გაშენ შენი საქმე. იქიდან ვიღაცა გიყურებს და ვერ აყენებ და რაღაც გერიტება ეს პრობლემა არ არის. და რაც შეეხება დაყენებას, ოიცით ყველაფერი ვარჯიშიდან მოდის, ყველაფერი გამოცდილებაა. ბევრჯერ რო გააკეთებ 5-ჯერ, 6-ჯერ, 10-ჯერ, 20-ჯერ, 50-ჯერ მერე ტექნიკურად ყველაფერი გამოგივათ, ამიტომ იმას ხედავ, გაყუნა ესო ხედავ რა ცივა. ისეთი მომენტია რა, -3 გრადუსია და იმედია ისეთი თოვლი არ მოვა და პრობლემა არ შეგვექმნება. აგი დაველოდოთ როდის დავტვირთავენა რა, ჯორჯი. მოდი შენს გადაგხედო, ეხლა აი სიცივეში უნდა გატარო. ყოველთვის მაინც როცა გადმოდიხარ, ყოველთვის გადახედეთ ხოლმე. ეს როგორ ჩვეულებრივად აი რომ ხეს რო იბანს საჭმლის წინ, აი ესე უნდა გადახედოთ ხოლმე ყოველ დატვირთვაზე რა. იქ საბურავი რა მდგომარეობაშია, იქ ჩახედა. ნუ უკვე ფაქტურად ზამთარი არა მარტო ზამთარზეც არ არის თვითონ ტექნიკურად რო გზაში რამე არ გაგიფუჭდეს, შეიძლება აი შემოვლის დროს ან საბურავი იყოს გახრეტილი ან რაღაცა გაზდიოდეს ჰაერი, ეს ყოველთვის უნდა შემოწყდეს. მას მოდით ახლა ეს გავაკეთოთ. აი თვალით რასაც შეამჩნია. გზაში მე რაღაცა პრობლემა, ზოგჯერ არის ხოლმე მუშმანია შერჭობილია რაღაცა და ვერ ამჩნია და მე გზაში ეშვება რა. ვიზუალურადაც შეიძლება რამე გძინას და ვიღაცა შეგეხო ან და იმ დღეს ვიდექი ეტყო მანქანა ქონდა ვიღაცას დატოვებული ესე კუთხეში დაუნტრია იმას და ვინც დაარტყა მძღოლი აქეთ ყურებოდა რომ დაინახო რომ პატრონს არ იყო, პატრონი ადგა წავიდა და წავიდა. და ეხლა ის პატრონი რომ მოვიდოდა იქ ახო დაინახავდა ეთელი ის ქონდა სულ გაფუჭებული რა. არის ხოლმე რომ იმასაც დაარტყავს რაღაცას და მოდი და კონტროლის ქვეშ უნდა გქონდეს, ყავდეს შენი ასე ვთქვათ კოლეგა მეგობარი ფორმაში უნდა ყავდეს რომ ის პური გაშოვნინებს რო იტყვია პრობლემები არ შეგექმნას. აქეთ ნორმალა და აქეთ რაღაცა ეს პაკეშკა ფორმალი ახდება რაღაც მოდებული თეთრი ავტო არის ეს აი ჭუჭკი ყოფილა.
რაც არის ეს არის, მაგრამ ეს პროცესი არ უნდა დაიზაროთ, არა, ყოველთვის უნდა შეამოწმოთ. აგი დაველოდოთ სანამ დავტვირთავენ. ცუდია რომ საამქროში ვერ შევედით, რას აკეთებენ ხო გვაინი კომერციული ბიზნესური ამბავი არ ვიცით რა გვაქვს, შიგნით არ შეგვიშვეს ტელეფონით მაგ კავშირი. იქნება სავარაუდოდ, ალბათ რაღაცა სოფლის მეურნეობის სასუქია რაღაცა, მაგრამ ჩვენი ეკონომიური აგენტობა ამ საწარმოში არ გამოგდის. ნუ ალბათ მე შევხედათ ფურცელში რა მიგვაქვს და იქიდან გამომდინარე მივხვდებით. ესე ასეთ ადგილებში მუშაობა არის აი ლეპოტა რა, დიდ ქალაქებში, ლოს-ანჯელესში, ჩიკაგო, ნიუ-იორკი იქით საგიჟია, ხო? ხო და აი ესეთ რაიონებში რომ დადიხალხო წყნარად მოხვა, twins არ გიჭამს, 1-2 დოკია, დატვირთავენ, წახვალ. ამ ხრივ აი მძღოლურ ამბავში ასეთ რაიონებში მუშაობა არის დიდი სიამოვნება. ამ მომენტში ფიქრო კაცო რა ბრუნვა ამისთანა რომ თუმცა ეგრე ხო ხედავთ ამდენი მანქანა იდგა. მაგრამ აი მძღოლებისთვის ტრაილერზე ვინც მუშაობენ ასეთ ადგილებში მუშაობა არის დიდი სიამოვნება. ახლა მოხვალ ამხელა პარტია მიაყენე და აყენე კაციშვილი არ შეგაწუხებს. ტრაფიკი არა, მანქანები არ გაწუხებენ და ასე შემდეგ. ნუ ზეღანაც რო თქვი, ყველაფერი გემონებიდან არის. გემოვნებაზე არ დავობენ, მაგრამ ნუ ამ სიწყნარში მუშაობა მართლა კარგია. ერთია რომ პროსტო შეიძლება ამ მოწყინილობისაგან და რო ვამბობთ ხოლმე ბაიყოშობისაგან შეიძლება გული შეგიწუხდეს, მაგრამ ვის როგორ. დავიდეთ, გადავხედოთ ახლა ინფორმაციებს. რა გველოდება? უბრალოდ კარგი იქნება რომ მალე დატვირთონ. რომ სიბნელეში არ მოგვიწიოს იმ სუდამინში სიარული. დღისით სიარული მაინც სხვა არის რა. ესე იგი მწვანე აინთო. ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ შეგვიძლია წინ გავწიოთ მანქანა, მოვამზადოთ და ალბათ საბუთებს მომიტანენ. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია შევხედოთ რა ტვირთი გვაქვს და გავწიოთ წინ. აბა ჯერ ამ პატარა მოძრაობაში მივხვდები მძიმეა თუ არა. რაღაც ესეთ პატარა მოძრაობაში ვერ ხვდები, მაგრამ რომ მე სავარაუდოდ რაზე დავაყენოთ, ეხლა მივიდეთ, ნახოთ. მე უცბად ავხვდები. თოვლი ისეთი არ არის რა. კიცი ვახო იცი. ეს რა მიგვაქვს და რაღაც რულეტი. აგე საბუთები არც ჩათვალეს რომ შიგნით არ შემიშვეს. ხო ტელეფონით ველაპარაკე, მაგრამ ნახოთ აბა მძიმეა თქვა, აბა რა არის? ეს რა არის? ლაბერ ქაღალდის რულონებია თუ რა არის, ხო? ნუ ასია თუ ისეა, ქაღალდის რულონები, აბა საბუთებში ნახოთ რა ხდება და იქ ეწერება რა არის. წონა რამდენია ნახოთ. See yourself. ცირკი, ესე იგი. Sign copy one place and mailbox keep 2 copies. ხო, ესე იგი უნდა მოვაწირო ხელი. და რაც მელაპარაკებია, უნდა მოვაწირო ხელი. და ჩავაგდო იმ ყუთში, ესა, mailbox-ში. პასტა რო არა მაქვს, ეს. ხო, ნუ ამას ახლა გავაკეთებ გზაში. ხო. ახლა უყურეთ მეგობრებო, ტვირთი იქით აწერს, წონა არის 40,000 ფაუნდი. მაგრამ სავარაუდოდ ასე მოდი ჯერ ის მოუწერო ხელი. პასტა მანქანაში მაქვს და ესე გამაში yourself. ახლა აგერ მოუწერ ხელს driver signature. ეს თავისებური წვიმანებია რა მეგობარა, ესეთ რამეებში ხდები ხომ, აი ზოგჯერ მოგიწევს ცოცხალ ადამიანთან არ გიწევს ყოფნა და სულ ასე ტექნიკური რაღაცების კეთება გიწევს. აგერ ხელი მოუწერე და როგორ მითხეს mailbox-ში ჩააგდეო. mailbox-ი კი აგერ არის. ეს არის mailbox-ი. ოკეი.
ავწი, საერთოდ შევავდო აგერა. აგერა, ხო, აგერ ჩავდებ ახლა. დაკუმენტ, სუში დაკუმენტ. Important paper, სერიოზული საბუთია. აქ ხო იცი ყველაფერი საბუთებით არის. აქ ჩემამდე ვიღაცა ჩაუდია, კიდე ეთქო აქ წესებია ასეთი. всё, ეს ამათა რომ მე მივიღე ტვირთი, ზოგადად ყოველთვის კარგია ხომ რომ ცოცხალ ადამიანებმა არ გიშვებენ. ნუ საერთო ჯამში არის შესაფუთი პაკეტი. ასეთი ეწერა იმ საბუთებში, ეს კი ცელოფანია რა, ხისის არ არის. ეს ბიზნესი ძალიან გავრცელებულია რა. ამერიკაში ამდენჯერ გვაქვს ეს ნანახი. ამის ფოტოები გადავიღე. ეს უკვე კომპანიამ თხოვს, რა ვიცი, დაზღვევის მიზნით. ეს ისეთი მძიმე არც უნდა ის სტრეპი და აი დავკეტოთ ახლა და ესე იგი, ახან 40,000-ია, თან ისეთი მძიმეც არ არის, ჩვენ გვინდა ახლა ამას გავწერთ. მე-5 და მე-6 ასე აქედან იწება ხოლმე 1 2 3 4 5 6 რაღაც აიქ მივატებ რა. მე-6 მე-7 ხროლეზე და ნორმალურად იქნება. გავწიოთ უკან. ეხა ისეთი სადარდებელიც არა მაქვს, იმიტომ რომ სოფლის გზებით უნდა ვიარო. მოდი შევამოწმოთ. რომე ხროლეზე მოვახვედრეთ. სად არის 1 2 3 4 5 6 7. ნორმალია რა, არაფერი პრობლემა არ იქნება. თან არც ავღელავ, იმიტომ რომ სოფლის გზებით უნდა ვიარო და ეგ ვესტეიშენები არა, თან ამ პატარა მანძილია რა, რაღაც 400 მილია და ეს ვერ გავიგეთ. ძილეც არ არის, დიდი არაფერი ახლა გე. საერთოდ ყოველთვის წასვლის წინ რაღაც ვემზადები ხოლმე. ვემზადები და მატერიალები ახლა ასარ შეუშალო ხელი, მაგრამ ვინ მოვა აქ არავინაც არ მოვა. საერთოდ წასვლის წინ ყველა საბუთეს ვამზადებ, მოვაწესრიგებ, როგორც სპორტსმენი რო ემზადება ხოლმე რა, წასასვლელად. ესეთი მომენტია. всё, მოწესრიგდით, საბუთები გავაკეთეთ, ყველაფერი გავაგზავნეთ. როგორც რა ქვია იმას, ფრინავი რო ემზადება. აი ესეთი სიტუაციაა რა. რავი, მასე მიყვას ხოლმე და მოწესრიგდები და წახვარ რა. ამას გადაიკრა. და წავედით. ამინდი არ არის ისეთი საგანგაშო. სოფლიოში მოგვიწევს სიავი და თუ რამე საინტერესო იქნება, აუცილებლად დავაფიქსირებთ. კარგით აბა მეგობრებო, დაგემშვიდობებით. აი ესეთი ჩვეულებრივი ერთ-ერთი სამუშაო დღე გაგაცანით თავისი წვრიმანებით და თავისი ამბებით. იმედია უფრო საინტერესო ვიდეოებს ნახავთ. კარგად აბა მომავალ შეხვედრამდე.